საფრთხე არის ძირითადად მიმართული საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესთან. და ზოგადად, რასაც ჩვენ ვეძახდით აი ამ 91 წლიდან დღემდე ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესს და თანამშრომლობას დასავლელ პარტნიორებთან, ეს ვისაუბრებთ, აი ამის წინააღმდეგ მიმართული საფრთხეა და რატო. ჩვენ ყველა ამ ქვეყანასთან გვაქვს თანამშრომლობისა და პარტნიორობის ხელშეკრულება, რომელიც თავისთავად განსაზღვრავს მათ მიერ საქართველოს სახელმწიფოს დახმარებას ინსტიტუციური განვითარებისა, სოციალური და ეკონომიკური კეთილდღეობის შექმნის საქმეში. აი ეს ახალი კანონმდებლობა თავისი არსით რევიზიას უკეთებს აი ამ ხელშეკრულებებს, რაც უკვე მთლიანად აი ამ თანამშრომლობის სამართლებრივ სისტემას გადაიყვანს სხვა რეჟიმში. ეს აღარ არის რეჟიმი სტრატეგიულ პარტნიორებს შორის თანამშრომლობის, ანუ ეგ არის რეჟიმი უცხო ქვეყანასა და ამ სხვა ქვეყანაში წარმოდგენილ ინტერესებს შორის. ეს თავისთავად არის შეუთავსებელი, რა თქმა უნდა, ინტეგრაციის პროცესთან. ეს შეიძლება იყოს თავსებადი დიპლომატიასთან, მაგრამ ინტეგრაციასთან არის არათავსებადი და სწორედ ამაზე არის საუბარი. ანუ მარტივად რომ ვთქვა, ეს ადამიანები გვეუბნებიან, თუ ვართ მეგობრები ვენდობით ერთმანეთს, ხოლო თუ ვართ მტრები, მაშინ ერთმანეთს უცხერ ხელებზე და ნიჭის თვალით ვეკიდებით. აი ეს ძალიან მარტივია.